ციფრული ფორმების შევსებისას ინდივიდუალურ მონაცემებს ავსებს ყველა საწარმო. იმ შემთხვევაში თუ საანგარიშგებო წლის ანგარიშგების პირველ გვერდზე მივუთითეთ, რომ საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ვიყავით მშობელი საწარმო, მაშინ დამატებით ვავსებთ კონსოლიდირებულ მონაცემებსაც. ვირჩევთ ჩანარც ინდივიდუალური. ვაჭერთ ღილაკს ციფრული ფორმები და გამოსულ ფანჯარაში პირველ რიგში ვირჩევთ ციფრულად შესავსები ანგარიშგების ფორმას და მომზადებული ფინანსური ანგარიშგებისთვის გამოყენებულ სტანდარტს. გამომდინარე იქიდან, რომ კანონის მიხედვით უფლებამოსილი ვართ გამოვიყენოთ რანგით უფრო მაღალი კატეგორიის მოთხოვნები, ციფრული ფორმების არჩევისას ჩამონათვალში გვიჩანს ის ფორმები, რომლის შევსების შესაძლებლობაც გვაქვს განსაზღვრული კატეგორიის მიხედვით. თუ ავირჩევთ მაგალითად ფორმას არაფინანსური ინსტიტუტებისათვის, არჩეული ფორმიდან გამომდინარე, სისტემა განსაზღვრავს იმ სტანდარტების ჩამონათვალს, რომლის მიხედვითაც შეიძლება მომზადებული იყოს ფინანსური ანგარიშგება. ამ შემთხვევაში ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტები, ფას სტანდარტები და მცირე და საშუალო საწარმოების ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტი, MSSPAS სტანდარტი. ვინაიდან კონკრეტული საწარმო წარმოადგენს მეოთხე კატეგორიის საწარმოს, ვირჩევთ ფორმას მეოთხე კატეგორიის საწარმოთა ანგარიშგების ფორმები და სტანდარტს მეოთხე კატეგორიის საწარმოების ფინანსური ანგარიშგების სტანდარტი. ციფრული ფორმების წარდგენისას ფინანსურ ანგარიშგებაში ივსება ინფორმაცია მიმდინარე საანგარიშგებო პერიოდისათვის შესადარის საანგარიშგებო პერიოდებთან ერთად. საანგარიშგებო პერიოდების შესახებ ინფორმაცია შევსებულია ავტომატურად. თუმცა იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ განსხვავებული საანგარიშგებო პერიოდი, შესაძლებელია კორექტირების შეტანა. ვაჭერთ ღილაკს არჩევა. რის შემდგომაც არჩეული მონაცემების საფუძველზე სისტემა აგენერირებს შესავსებ ფორმებს. ფინანსური მდგომარეობა, საქმიანობის შედეგები, ფულადი სახსრების მოძრაობა და განმარტებითი შენიშვნები. რაც შეეხება კაპიტალის მოძრაობას, დამატებით გამოდის მაღალი კატეგორიის სტანდარტით მომზადებული ფინანსური ანგარიშგების ფორმების შევსების დროს. მესამე და მეოთხე კატეგორიის საწარმოები ფინანსურ ანგარიშგებას ავსებენ ერთეულ ლარში. მაღალი კატეგორიის საწარმოებს კი ეძლევა საშუალება აირჩიონ შევსების ერთეული ლარი ან 1000 ლარი. სისტემაში გათვალისწინებულია ყველა შესაძლო კავშირი, რაც ახასიათებს ძირითად ფინანსურ ანგარიშგებებს. იმ შემთხვევაში, თუ არასწორად შევავსებთ ინფორმაციას, სისტემა გააწითლებს შესაბამის ველს და გამოიტანს შეტყობინებას შეცდომის შესახებ. ვასწორებთ მონაცემებს და იმისათვის, რომ შევსებული ინფორმაცია აისახოს ბაზაში, ვაჭერთ ღილაკს შენახვა და მონაცემები ინახება წარმატებით. იმისათვის, რომ საწარმოს გაუადვილდეს ციფრული ფორმის შევსების პროცესი, ფორმის თითოეული მუხლისათვის განსაზღვრულია შევსებული მონაცემი უნდა იყოს დადებითი თუ უარყოფითი რიცხვი. გარდა ამისა, 2021 წლიდან განახლდა ციფრული ფორმები, რის შედეგადაც ციფრული ფორმების ჩანარჩი დაემატა ახალი მუხლები, ხოლო ამოღებულ მუხლებში მონაცემების შეყვანა რედაქტირება შეიზღუდა. იმ შემთხვევაში, თუ შესადარის პერიოდში შევსებული მონაცემები მოითხოვს კორექტირებას ამოღებულ მუხლებში, საჭიროა ცვლილება განხორციელდეს ახალი დამატებული მუხლით, რომელიც შინაარსობრივად ანაცვლებს ამოღებულ მუხლს. ასევე გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ როდესაც ციფრული ფორმების რომელიმე მუხლი უფრო დეტალურად ან პირიქით უფრო ფართოდ არის წარმოდგენილი, ან ზუსტად არ არის ციფრულ ფორმებში, მონაცემები უნდა გაიწეროს შინაარსობრივად ახლოს მდგომ მუხლში. ამავე პრინციპით ვავსებთ ყველა დანარჩენ ფორმას. ანგარიშგების ღილაკზე დაჭერით ბრუნდებით საანგარიშგებო წლის ანგარიშგების სივრცეში.
ციფრული ფორმების შევსების პროცესი ინდივიდუალური და კონსოლიდირებული ანგარიშგებისათვის იდენტურია.